Zugdidis rayonis sopel didinezshi tsuxel intsidenti moxta. Kartuli otsnebis informatsiit mati akhalgazrodori prtis sami tsevri ertiani natsionaluri mozdraobis aktivistebma tsemes, tumtsa ertiani natsionaluri mozdraoba fakts kargat dagegmel provokatsias utsodebs. Ekimis informatsiit dashavobulebis mdgomareoba stabiluria, ori matgani statsionarshi mkurnalobs, kholo erti sakhshi gazeres. Chven tarcheba ert patsienti შემოსული აგოშის საღამო, ჩაუტარდა მაღალ ტექნოლოგიურ გამოკვლევები. წინასწარი სამუშაო დიაგნოზი არის თავის ტვინის შერყევა. ამჟამად მდგომარეობა არის სტაბილური, იმყოფება დაკვირვების ქვეშ სტაციონარში. Kartuli otsnebis akhalgazrduli prtis sami tsevri sopel didinezshi mashin tsemes, rodesats partiul flyerebs arigebnen. Khanatsqada kartuli otsnebis shtabis tsevrma Meri Shengelayam. Mizezi is iqo ro amagam patroni arqavt. Rato arigebt kartuli otsnebis flyerebs da gazetebs chveni gamgeblobis da majoritarobis kandidatebs. Da amito tsemes samtsoharot chveni akhalgazdebi. Განსხვავებულ ვერსიაზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობა. პარტიის ინფორმაციით, ზუგდიდის სოფელ დიდინეთში ნაციონალური მოძრაობის შტაბის უფროს პაპუნა კუკავას ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. მათივე ინფორმაციით, კუკავა ოჯახთან ერთად მანქანით გადაადგილდებოდა ქუჩაში მოძრაობა ქართული ოცნების 20-მდე მხარდამჭერს პრაქტიკულად გადაკეტილი ჰქონდა. კუკავა მათ გატარებას თხოვა, რასაც მათი მხრიდან სიტყვიერი შეურაცხყოფა მოყვა. მომხდარ სამწუხარო ფაქტი უწოდეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა. ფაქტი რაც მოხდა, ძალიან ცუდია დანარჩენი ახლა გამოძიების პრეროგატივა და გამოძიება დაადგეს. ორ შემთხვევაში არ უნდა ხდებოდეს ესეთი ფაქტები, ეს ნათელია და ჩვენს ბუნებრივია ჩვენი მხრიდანაც ყველანაირად მივაქცეთ ყურადღებას, რომ მსგავსი ფაქტები არ მოხდეს. Რაც შეეხება კუკავას და მის მეზობელ ბაჩანაქირიას, მათი ადგილსამყოფელის დადგენა ოჯახის წევრებმა და ადვოკატმა მანამ ვერ შეძლეს, სანამ საქმეში სახალხო დამცველის წარმომადგენელი არ ჩაერთო. მივიღე მათგან უბრალოდ ინფორმაცია, რომ პოლიციის მხრიდან რაიმე სახის ფიზიკური ან ფსიქიკური ძალადობა არ ყოფილა. მინდია, რომ ჩვეულებრივ საგანმანათლებლო მოქმედება მათ გამოკითხვა. ფიზიკურად ან დაზიანებები ამ შემთხვევაში მე ვერ გაქცევთ ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, დავაზუსტე ის, რომ პოლიციის მხრიდან მათ მიმართ არ განხორციელებით არავითარი ფიზიკური ან ფსიქიკური ძალადობა, როგორც მათ განმარტეს. დანარჩენს, რა ვიცი, გამოძიება მიმდინარეობს, ეს დაველოდები და დამატებით ინფორმაციას ამ საგამოძიებო მოქმედების დასრულების შემდგომ კიდევ მივიღე და დავასვით კონკრეტულ ინციდენტის დეტალებს. რა თქმა უნდა, მათთვის ცნობილი იყო თავისთავად სად იმყოფებოდნენ და ამ ხნის მანძილზე ჩვენ მიმყოფებოდით სრული, ასე ვთქვათ, გაურკვევლობის რეჟიმში. ვერ ხვდებოდით ჩვენი დასვის ქვეშ ყოფილებს. ახლა უკვე გვითხრეს ბოლოს, როგორც იქნა, რომ კომბინატის განყოფილებაში არიან და შესაბამისად მოვდივართ, რომ შევხვდეთ დაკავებულ პირებს. სახალხო დამცველის, კი, ადგილობრივი წარმომადგენელი სახალხო დამცველის იყო მოსული და ამის შემდეგ გვითხრეს, რომ კომბინატის განყოფილებაში იმყოფებიან ეს პირები. საავადმყოფოში მოთავსებული ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები ჯანდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ ვალერი კვარაცხელიამ სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორთან ერთად მოინახულა. პირადად გაეცნო და მათ შესახებ ინფორმაცია კურნალი ექიმისგან მიიღო.